სამშვიდობო ისა დღესხუთშაბათი და მეცხრეაფის პირდაპირ ეთერში. გამგებლად არჩევის შემდეგ პირველად ღია ეთერში. ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებელი, მოადგილე, ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსი და ოპოზიცია. რა პროექტები განხორციელდა ხელისუფლებაში ახალი გუნდის თითქმის ერთწლიანი ყოფნის პერიოდში. მოსახლეობისა და ოპოზიციის კითხვებს ზაზა მელიქიძე უპასუხებს. ხუთშაბათს 4:00, 20:00 და 30:00-ზე. ток-შოუ დიალოგი მეცხრე არხის პირდაპირ ეთერში.